ფოთში 14 ნოემბერს კეფალის ფესტივალის ფარგლებში ბიზნეს ადილი გამართა. ბიზნესმენები სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები არიან, რომლებიც ამჟამად ბათუმში საქმიანობენ და მათ ქართულ კოლეგებთან ერთად განსახორციელებელი სხვადასხვა საკითხები განიხილეს. Уже живу 3 года в Батуми и у нас მე ყაზახეთიდან ვარ. 3 წელია ბათუმში ვცხოვრობ. ჩვენ ბათუმში გვაქვს ბიზნეს გაერთიანება. ნანატაბიძეს ვიცნობ 2.5 წელია. მან შემოგთავაზა ჩამოსული ხავით და ფესტივალის შესახებ გაგვეგო ინფორმაცია. მე უკვე ორჯერ ვიყავი კეფალის ფესტივალზე. ძალიან საინტერესოდ მომეჩვენა. ახლობლებსაც შევთავაზეთ ჩამოსული ხვენ ფოთში და საკუთარი თვალით ენახათ. თუ რა საინტერესოა ფოთი. ასევე ძალიან სასიამოვნოა რომ შეგვიძლია ამ ლამაზ ბაღში შევხვდე ფოთოლ კოლეგებს და გავუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება. Конечно, поездки это то, что мы можем посидеть вот так вот. Здесь занимаюсь организацией მე უკრაინიდან ვარ. აქ ტურისტულ ბიზნესს ვუკეთებ ორგანიზებას. ასევე ვატარებ საქალაქო კვესტებს. ფოთი ბევრჯერ გამივლია, თუმცა არასდროს არ გავჩერებულა. ამჟამად დამაინტერესა კეფალის ფესტივალმა და დღეს მის შესახებ ამომწურავ ინფორმაციას ვიღებ. პირველად საქართველოში 2015 წელს ვიყავი და ძალიან შემიყვარდა აკაურობა. შარშანკი საცხოვრებლად გადმოვედი. Такие вещи, как там фестивали, мне очень интересно. Я живу в Батуми почти 3 года. Мы вчера в Батумში თითქმის 3 წელია. ჩამოვედი რუსეთიდან. ჩემი ქვეყანა ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნების დღეს დავტოვეთ, რადგანაც ასეთ რუსეთში ცხოვრება აღარ გვსურდა. მადლობა ქართულ ერს, რომელიც ასეთ ფილად ხდება ჩამოსულებს. არასდროს ნეგატიური დამოკიდებულება არ მიგრძნია. ძალიან მომწონს აქაური კლიმატი. მინდა რომ საქართველოს განვითარდეს, აყვავდეს და გააგრძელოს სტუმართმოყვარეობის ტრადიციები. მე ბევრი მეგობარი მყავს, როგორც ქართულებს, ასევე ჩამოსულებს შორის. ისინი ბათუმის მაფია კლუბში გავიცანი, რომელიც დამფუძნებელი იდინა გვასალია. რამდენადაც ვიცი, ფოჩი ცხოვრობდა. Приятно и, конечно, 360 дней году мигр. ორგანიზატორებმა ქალაქის პოტენციალზე და არსებულ რესურსებზე გაამახვილეს ყურადღება და სტუმრებს ფოჩი ტურისტული ბიზნესის განვითარებაში აქტიურად ჩართვისკენ მოუწოდეს. ფალის ფესტივალის ფარგლებში დღეს ჩატარდა ბრეკფასტი, ანუ ჩამოსული არიან რეპატრიანტები სხვადასხვა ქვეყნიდან. 20-კაციანი ჯგუფი, რომელიც ბათუმიდან ჩამოვიდა დღეს ეს გვესტუმრა, კერძოდ ნანატაბიძეს სახლში. დღეს განვიხილავთ სხვადასხვა თემებს, რაც არის დაკავშირებული ტურიზმის განვითარებასთან, ჩვენი ქალაქის ტურისტულ პოტენციალთან, ვაჩვენებთ ისტორიულ შენობებს, ნაგებობებს და აუხსნით ფოთის გარემოს. ესენი პირველად არიან ჩამოსული ფოჩი და მაქსიმალურად ვეცდებით ვაჩვენოთ კეფალის ფესტივალის ფარგლებში ჩვენი ქალაქი და ჩვენი ქალაქის კულტურა და ისტორია. დღევანდელი ღონისძიება ჩვენთან სახში, კერძო სახში ფოთში არის საკმაოდ საინტერესო, იმიტომ რომ რამოდენიმე ფუნქცია აქვს მაგ ღონისძიებას, თუ შეიძლება ითქვას. პირველი არის ის, რომ ჩვენ ყველაფერს ისევ და ისევ რასაც ვაკეთებთ, კეფალის ფესტივალის ფარგლებში ვაკეთებთ და ორი დღის წინ ჩვენ ჩავატარეთ კონკურსი და დღეს ჩვენ მასპინძლობთ ბათუმიდან ბიზნეს ჯგუფს, რომელიც აკეთებს ხვდება ერთმანეთს ყოველ შაბათს ან კვირას და ეცნობიან ერთმანეთს, უზიარებენ იდეებს, ფიქრობენ თუ როგორ უნდა გაუმჯობესეს ეს თუ ის ბიზნესი. ეს ჯგუფი ბათუმში არის საკმაოდ სერიოზული და დიდი და ეხლა ჩვენ მეგობრობთ მაგათთან და მოვიწვია ეს ჯგუფი ჩვენთან ფოთში. პირველი ის, რომ ვაშვენოთ ფოთი, იმიტომ რომ აი ყველა ლაპარაკობს იმას, რომ ვიცი თუ რა არის ასეთი ქალაქი, მაგრამ არასდროს არავითარი სურვილი არ გქონდა რომ შემოვიდეთ. ჩამოვიყვანეთ დღეს ფოთში და მერე ჩვენ გვაქვს ესე იგი გასეირნება ფოთში, ეს პირველი. მეორე მომენტი არის ის, რომ აქ არის ბევრი ხალხი, ვისაც აქვს ბევრი იდეები კეფალის ფესტივალისთვის. და ჩვენთან ახლა ფოთის ბიზნესმენებიც არიან და ჩვენ უზიარებთ ერთმანეთს აი ამ იდეებს. და მესამე მომენტი, რა ვიცი, მე ძალიან მიყვარს სტუმრები და ჩვენ სახში არიან, აი ეს სამი ძირითადი მომენტია. ბოლო სტუმრებმა ქალაქის უკეთ გაცნობის მიზნით ფოთის ღირსშესანიშნავი ადგილები დაათვალიერეს.